პრაფუპატა თავი მეორე ასე ღვივდებოდა თესლი ნაწილი პირველი რაიონი რომელშიც ფაქტივედან და სვამი გადავიდა ბაუერივით ხატაკი არიყო თუმცა არც რიგიანი ეთქმოდა უძირფასესი საჩუქრების მაღაზიის ზუსტად მოპირდაპირე მხარეს იყო ძმები ვაიტცნერებისა და პეპრის მაღაზია რომელიც საფლავის ძეგლებით ვაჭრობდა უღიმღამო ოდნავ განათებული ვიტრინებიდან თავი ამოეყო საფლავის ქვეებს. ძმები ვაიცერების მაღაზიის ჩრდილოეთით იდგა საქმის საუზმე. სემის გვერდით, ძველ ოთხსართულიან შენობაზე დიდი ასოებით ეწერა: AIR. ამას მოსდევდა ბენჯი ჰოროვიცის მაღაზია, ძეგლები, ისევ საფლავის ქვები. და ბოლოს გზაჯვარედინზე შვარცის დამკრძალავი ბიურო. მომდევნო კვარტლის 53 ნომერი. როგორც გაცვეთილ ტილოზე გაკეთებული წარწერა იუწყებოდა, რომ შენობა პროვენზანო ლანზას დამკრძალავ ბიუროს ეკუთვნოდა. ამას მოსდევდა საიმპორტო საჯუქრები კოსმოსიდან, ხოლო რამდენიმე კვარტლიდან შორს, ცენტრის მხრივ, ვილიჯის თეატრის თვალშისაცემი შავთეთრი აბრაიკი და. ერთი კვარტლის იქით ქუჩის იმავე მხარეს, სადაც მაღაზია უძირფასესი საჯუქრები მდებარეობდა, იდგა ქრისტეშობის ტაძარი. ძველი სამსართულიანი, არც თუ ისე დიდი ხნით ადრე ციფრად შეღებილი შენობა, რომლის თავზეც მოოქროვილი ჯვარი იყო აღმართული. მეორე ავენიუზე ნიკერბოკერის ცეცხლგამძლე საწყობის, მასიური ცხრასართულიანი შენობის კუთხეში, მიმალულიყო ექვსსართულიანი სახლი, ნომერი 26, რომლის ფასადზე ჭუჭყიანი მწვანე ფერის სახანძრო კიბე მოჩანდა. მეორე ავენიუ აღმოსავლეთ მანჰეტენის ძირითადი სატრანსპორტო არტერია იყო. ჰიუსტონისა და მეორე ქუჩის გადაკვეთაზე მდებარე შუქნიშანთან, ფაქტივედან და სახლის წინ, სატვირთო მანქანების, ტაქსებისა და კერძო ავტომობილების მთელი ნაკადი ჩერდებოდა. დილიდან გვიან ღამემდე ისმოდა მანქანების ხმაური, რასაც დროდადრო ცვლიდა მოხრუჭების ხრჭიალი. ახლო-ახლო ჩამწკრივებული მანქანების დაძაბული ლოდინი, განუწყვეტელი საყვირები. შემდეგ სიჩქარეების გადასართველების ხრიალი, ძრავების რახრახი და ადგილიდან მოწყვეტის ხმა. ბოლოს კი ისევ გუგუნი. მანქანების დაუსრულებელი მოძრაობით გამოწვეული ხმაური ყურის წამღები იყო. მეორე ავენიუს 26 ნომერში მდებარე სახლის პირველი სართული, ქუჩაზე გამავალ ორ არასაცხოვრებელ სათავსოს ეკავა. მარცხენა მხარე სამრეცხაო ავტომატს, ხოლო მარჯვენა ოდესღაც სუვენირების მაღაზიას, ახლა ცარიელს. უგემოვნოდ შეღებილ ორივე ფართს, ვიწრო შესასვლელი კარი და ფართო ვიტრინები ჰქონდა. უძირფასესი საჯუქრების აბრის ქვეშ კვადრატული ვიტრინა, ზომით დაახლოებით 2 მეტრი 2-ზე, რომელშიც რამდენიმე კვირით ადრე გამოეფინათ 30-იანი და 40-იანი წლების კინოვარსკვლავთა ფოტოებით დამშვენებული ასანთის კოლოფები. აბრა წარწერით, უძირფასესი საჯუქრები, იყო ერთადერთი რამ, რაც გადასული სუვენირების მაღაზიისგან დარჩენილიყო. ვიტრინის ქვეშ ტროტუარამდე დაშვებული ორმაგი რკინის კარს მიღმა, იწყებოდა სარდაფსა და საქვაბეში ჩამავალი ქვის კიბეები. ჩანდა რომ სხვადასხვა დროს ფართო ტროტუარი განსხვავებული ფორმისა და ზომის ფილებით დაეგოთ. ფილებს ალაგ-ალაგ ბზარები და ღრმულები გასჩენოდა. ეს ბზარები და ღრმულები ტვერში არეულ პაწაწინამ ბრჭყვიალა მინის ნამსხვრევებს ამოევსო. გზისპირას პირქუშადეკი და სახანძრო ჰიდრანტი. სამრეცხაოსა და ყოფილი ანტიკვარული მაღაზიის შესასვლელებს შორის 26 ნომრის მთავარი სადარბაზო მდებარეობდა. მის კარებს მიღმა ფოიეში, საფოსტო ყუთები და სალაპარაკო მოწყობილობები იყო ჩამწკრივებული. უფრო იქით, მუდამ ბოქლომდადებული კარის უკან კი, კიბეებთან და ეზოში გამავალი დერეფანი. ვიტრინის მარცხნივ იყო საჯუქრების მაღაზიაში შესასვლელი კარი, ხის მუქჩარჩოში მთელ სიმაღლეზე ჩასმული მინით. კარს უკან მდებარეობდა გრძელი, ვიწრო და სრულიად ცარიელი მაღაზია. იქვე გარეთ, კარის მარჯვნივ, საგამოფენო ვიტრინის ქვეშ ამაღლებული ადგილი, ზუსტად იმხელა იყო, რომ კაცი მშვენივრად ჩამოჯდებოდა. ცარიელი, გაჭვარტლული ოთახის სულ ბოლოში, გისოსებში ჩასმული გამურულ მინებიანი ორი ფანჯარა, უკანა ეზოს მხარეს იღებოდა. მარცხენა კუთხეში მეტის მეტად პატარა ტუალეტის გარეთა კედელზე, რომლის კარიც გასასვლელთან გადიოდა,
მომცრო წყლის ბაკანი ეკიდა. მაღაზიის მარცხენა კედლის კარი ეზოში გამავალ დერეფანს უკავშირდებოდა. ბუჩქნარითა და მაღალი ხეებით გარშემორტყმულ ეზოში გეომეტრიული ფორმის ფილები ეგო. იდგა ბაღის პატარა მაგიდა. გარდა ამისა აქვე იყო ცემენტი საუზე ჩიტებისათვის, ხოლო ბოძზე შროშიებისთვის სახლი მიემაგრებინათ. ეზოს შუა გულში დეკორატიული ბუჩქნარი იზრდებოდა. ბაღს ცოცხალი მესერი სამშვენებდა. ჩრდილოეთით და სამხრეთით ეზო მაღალი კედლებით შემოისაზღვრათ, ხოლო წინა და უკანა მხარეს ორი სახლი იდგა. თავს ზემოთ ცის ნაგლეჯს ამ სურათში შვების მომგვრელი განწყობილება შეჰქონდა. მეორე სართულზე მდებარე ბინა, რომლის ფანჯრები მეორე ავენიუს უკანა შენობიდან ეზოს გადმოხურებდა, ფაქტი ვედანტოს ამის ეკუთვნოდა. მას აქ უნდა ეცხოვრა, ემუშავა და ღმერთისათვის თაყვანი ეცა. ბაუერელი მეგობრების დახმარებით მან წესრიგში მოიყვანა ბინა და მოეწყო ახალ საცხოვრებელში. უკანა ოთახში, თავის კაბინეტში, ერთ კედელთან, იატაკზე, თხელი ბალიში დადო. ბალიშის პირზე კი სპილო იყო გამოსახული. ბალიშის წინ იატაკზევე მოათავსა შეუღებავი რკინის სკვირი. რასაც საწერი მაგიდის მოვალეობა უნდა შეესრულებინა. მასზე საბეჭდი მანქანა დადგა. გარშემო ფურცლები და წიგნები მოუწყო. აქ იქნება მისი სამუშაო ადგილი. საფრანისფერ ქსოვილში გამოხვეული ხელნაწერები, შრიმად ფაგავატამის ეგზემპლარები და თავისი პირადი ნივთები საწერი მაგიდის პირდაპირ კედლის განჩინაში შეინახა. სამუშაო ადგილის ზემოთ კედელზე დაკიდა კალენდარი უფალი კრიშნას გამოსახულებით. ყმაწვილი კრიშნა ძროხის წინ დგას და ფლეიტაზე უკრავს. უფალი კრიშნა პლანეტა დედამიწაზეა შემდგარი, ხოლო თვით დედამიწა პატარა ბორცვს წააგავს მის ტერფებქვეშ. აღმოსავლეთის კედელს ორი ფანჯარა ჰქონდა და სახანძრო კიბეებიდან შემოღწეული დილის მზის ათინათი იატაკზე გარდიგარდ მოეცემოდა. მეორე ოთახში არაფერი იდგა, გარდა ერთი პატარა ფიგურული ყავის მაგიდისა, რომელიც ფაქტივიდან და სვამის საკურთხეველი გახდა. მასზე სვამი მჩარჩოში ჩასმული უფალი ჩაიტანიასა და მისი თანამგზავრების სურათი დადგა. კედელზე დაკიდა ინდური კალენდარი, რომელზედაც უფალი ვიშნუს ოთხხელიანი ფორმა და ანანტაშიშა ზეციური გველი იყვნენ გამოსახული. და ასევე როგორც ბაუერის მანსარდაში, მან აქაც სარეცხის საშრობი თოკი გააბა. ორივე ოთახი ახლახან შეეყიფათ. იატაკებზე დაგებული იყო მუხის პარკეტი. ახალი გარემონტებული აბაზანას ისუფ თავისაგან ბრწყინავდა ისევე, როგორც ავეჯით გაწყობილი ვიწრო სამზარეულო. ფაქტივიდან და სვამის ხშირად მოუწევდა დადგომა სამზარეულოს ფანჯარასთან და ეზოს კედლის მიღმაც ქეირა. აქ ისე გადმოვიდა, წარმოდგენას არ ჰქონდა როგორ გადაიხდიდა შემდეგითვის ქირას. ფაქტივიდან და სვამის გადასვლამდე რამდენიმე წლით ადრე, ქვედა ის საიდის ჯურღმულებში ახალი მცხოვრებნი გამოჩნდნენ. მრავალრიცხოვანი სოციოლოგიური და კულტურული ანალიზის მიუხედავად, დღემდე აუხსნელი რჩება, რისთვის მოვიდნენ ეს ახალგაზრდა მეამბოხეები ისე უეცრად, როგორც ძირსდაშვებულ ფრინველთა უსარმაზარი გუნდი. ან ცხოველები ინსტინქტის სახილით ძალით, ერთდროულად რომ გაუდგნენ გზას. რისთვის მოვიდნენ, და რამოდენიმე წელიწადში რატომ გაუჩინარდნენ კიდეც, ეს მშფოთვარი ახალგაზრდები. პრაპუპადას ბაუერში ცხოვრების პერიოდში, ახალმოსულები თავიდანვე, აქაც ძირითადად ახალგაზრდა მხატვრები, მუსიკოსები და ინტელექტუალები იყვნენ. ისინი ძალიან ჰგავდნენ ჰიპებს. შემდეგ ყმაწვილი მეამბოხეები მოვიდნენ ამერიკის საშუალო ფენიდან. ქვედა ის საიტში საცხოვრებელი უფრო იოლად საპონელი იყო და ქირაც დაბალი, ვიდრე მეზობელ გრინვიჩში. მათ აქ მოიყარეს თავი. ბინის მაკლერებმა ამ ადგილს ისტვილიჯი უწოდეს. ბევრი ისე მოდიოდა, რომ აქ საცხოვრებლის მონახვასაც არ ცდილობდა და მიყრუებული სახლის დერეფნებში ჩერდებოდნენ. იაფიქირისა და ბოჰემური თავისუფლების იმედით, საშუალო ფენის წარმომადგენლები, საერთო ეროვნული ახალგაზრდული მოძრაობის ავანგარდი, ისინი, რომლებიც მალე ხალხში ცნობილი გახდნენ როგორც სიპები, ქვედა ის საიდის მიყრუებული ადგილებისაკენ მიიწევდნენ და თავიანთი ცხოვრების წესით პროტესტს უცხადებდნენ ამერიკის საზოგადოების მეშანურ იდეალებს. თითქოს შინაგანი ძახილის საპასუხოდ უფროსი თაობის სიპებს ყმაწვილი ტოლვილები შეუერთდნენ და მათ კვალდაკვალ გამოჩდნენ პოლიციელები, ადვოკატები, სოციალური მომსახურების წარმომადგენლები. გაჩნდა ახალგაზრდული საერთო საცხოვრებლები
და ნარკომანთა საკონსულტაციო ცენტრები. წმინდა მარკოზის მოედანზე გაიფუჩქნა ახალი კომერცია, ყოველგვარი წვრილმანებით მოვაჭრეები, პლაკატების მაღაზიები, გრამფირფიტებისა და წიგნების მაღაზიები, სამხატვრო გამოფენები, სადაც იყიდებოდა ყველაფერი, დაწყებული სიგარეტის ქაღალდით, ჰიპების ტანსაცმლისა და ფსიქოდელიური ლამპრების ჩათვლით. თავიანთი ემიგრანტის წინაპრების მსგავსად, ჰიპები ქვედა ის საიდისაკენ გადადიოდნენ იმის სრული რწმენით, რომ როგორც იქნა იპოვეს აღთქმული ქვეყანა. წარსული სხვა ევროპელ ემიგრანტებს, როცა ისინი ბოლოს და ბოლოს თვალს მოჰკრავდნენ მანჰეტენის სათამჯენსა და თავისუფლების ქანდაკებას, ნიუ-იორკის ნავსადგური ესახებოდათ როგორც სიმდიდრისა და განუსაზღვრელი შესაძლებლობების ზღაპრული ქვეყნის კარიბჭე. ახლა კი, 1966 წელს, იმედებით სავსე ამერიკელი ახალგაზრდობა ნიუ-იორკში იყრიდა თავს და აღფრთოვანებით შეხურებდა ახლად აღმოჩენილ მისტიკურ მიწას, ქვედა ის საიდის ჯურმულებს. ძალზე სახიფათო მეზობლობა იყო. ერთ მხარეს ჰიპები, მეორე მხარეს კი პუერტორიკოელები. ადგილობრივი მკვიდრნი აღშფოთებით ხვდებოდნენ ახალ მოსულებს, რომელთაც მათგან განსხვავებით არავინ აიძულებდა ჯურმულებში ცხოვრებას. და მართლაც, მრავალი ახალგაზრდა ჰიპი იმ ემიგრანტთა ოჯახებს ეკუთვნოდა, რომლებიც თაობათა მანძილზე იბრძოდნენ, რათა საშუალო ფენის ამერიკელებად დამკვიდრებულიყვნენ. მიუხედავად ამისა, ქვედა ის საიტში ახალგაზრდების მიგრაცია ისეთივე ცხადი იყო, როგორც პუერტორიკოელების, პოლონელებისა და უკრაინელების. თუმცა ამის მიზეზები განსხვავებული იყო. ჰიპებმა ზურგი შეაქციეს მშობლების მესჩანურ მატერიალიზმს, ტელევიზიითა და რეკლამებით შექმნილ იდიოტურ ოპტიმიზმს, ამერიკის საშუალო ფენის ეფემერულ მიზნებსა და იდეალებს. მათი მეტი გაუცრუეს მშობლებმა, მასწავლებლებმა, სამღვდელოებამ, პოლიტიკურმა ლიდერებმა და მასობრივი ინფორმაციის საშუალებებმა. უკმაყოფილონი იყვნენ ამერიკის პოლიტიკით ვიეტნამში, მოიხიბლნენ რადიკალური პოლიტიკური იდეოლოგიით, ამერიკას ბოროტ, ეგოისტ, ჩაგვრელ გოლიათად რომ ხატავდა, და რომელიც ან ახლავე უნდა შეცვლილიყო, ან დაღუპულიყო. ისინი ეძებდნენ ჭეშმარიტ სიყვარულს, ნამდვილ მშვიდობას, ჭეშმარიტ ყოფიერებასა და ჭეშმარიტ სულიერ ცნობიერებას. 1966 წლის საფხულში, როდესაც ფაქტები დანტასვამი მეორე ავენიუს 26 ნომერში გადმოვიდა 60-იანი წლების ახალგაზრდების დიდი ამბოხების პირველ ტალღას, უკვე შემოეღწია ქვედა ის საიტზე. აქ მათ მოიპოვეს დიდი ხნის ნეტარი თავისუფლება. თავისუფლება, იცხოვრო უბრალოდ და სიღატაკეში. ცდილობდნენ ხელოვნების, მუსიკის, ნარკოტიკებისა და სექსის საშუალებით გამოეხატათ საკუთარი სული. საუბრობდნენ სულიერი ციებების შესახებ. LSD და მარიხუანა ცნობიერების ახალი სფეროების გასაღებად იქცა. მოდაში იყო აღმოსავლური კულტურა და აღმოსავლური რელიგიები. ნარკოტიკების, იოგას, ძმობის, ან უბრალოდ თავისუფლების დახმარებით, სურდათ მიიღწიათ გასხივოსნებისათვის. ყველას უნდოდა შეენარჩუნებინა ნათელი გონება, თავის შეხედულებათა ფართო არეალი. შეექმნათ საკუთარი კოსმოსური ფილოსოფია, დამყარებული უშუალო განცდებზე, ნარკოტიკებთან დაკავშირებულ ექსპერიმენტებზე, ან შემთხვევით საკითხული წიგნებიდან, ხსოვნაში შემორჩენილ ცოდნაზე. და თუ მათი ცხოვრება უმიზნო ჩანდა, ყოველ შემთხვევაში იმითამაყობდნენ, რომ უაზრო თამაშიდან მაინც გამოვიდნენ, სადაც მოთამაშე საკუთარ სულს ყიდის მატერიალური კეთილდღეობისათვის, და ამ გზით ეხმარება უკვე გახრწნილ სოციალურ სისტემას. ასე რომ 1966 წელს ათასობით ახალგაზრდა დაიარებოდა ქვედა ის საიდის ქუჩებში, არა მხოლოდ ნარკოტიკებით გაბრუებულნი ან შეშლილნი, თუმცა ასეთებიც ხშირად იყვნენ, არამედ სიცოცხლის აზრის ციებით გატაცებულნი. ისინი უარყოფდნენ საზოგადოების დადგენილ იდეალებსა და ყოველდღიურ ცხოვრებას, მილიონობით ნამდვილი ამერიკელი რომ მიხვებოდა. ფაქტები დანტასვამი უკვირდა, რანაირად მოხდა რომ აყოვებულ ამერიკაში ამდენი უკმაყოფილო ახალგაზრდა იყო. ამით ერთხელ კიდევ დადასტურდა, რომ მატერიალურ კეთილდღეობას, რითაც ასე ამოყოფდა ამერიკა, არ შეეძლო ხალხის გაბედნიერება. ფაქტები დანტასვამი არ ცდილობდა თავის გარშემო არსებული ცხოვრების ტრაგიზმი დაეკავშირებინა უშუალოდ სოციალურ, პოლიტიკურ, ეკონომიკურ და კულტურულ მიზეზებთან. არც ჯურმულებში ღარიბულ ცხოვრებასა და არც ახალგაზრდების ამბოხებებს ჰქონდა პირველხარისხოვანი მნიშვნელობა. ყოველივე ეს მხოლოდ ნიშნები გახლდათ საერთო უბედურებისა.
რომლის განკურნების ერთადერთი საშუალება კრიშნას ცნობიერება იყო. იგი ყველასთან აუგრძნობდა, მაგრამ ამავე დროს მან უწყოდა, რა იყო საყოველთაო ხსნის გზა, რაც ერთხელ და სამუდამოდ იხსნიდა ხალხს დანჯვისაგან. ქვემო ის საიტში გადმოსვლამდე, ფაქტივიდანტო სამი არ სწავლობდა ახალგაზრდულ მოძრაობას ამერიკაში. ამდენ ახალგაზრდებში მოხვედრის განსაკუთრებული გეგმებიც კი არასოდეს დაუსახავს. მაგრამ კალკუტიდან გამომგზავრებიდან 10 თვის მანძილზე მას გარემოებები აიძულებდა, ან როგორც თვითონ ამბობდა კრიშნას ნებით, იძულებული იყო ერთი ადგილიდან მეორეზე გადასულიყო. თავისი სულიერი მოძღვრის მითითებებით იგი ამერიკაში ჩამოვიდა და კრიშნას ნებით ქვემო ის საიტში მოხვდა. მისი მისია აქაც იგივე იყო, რაც ბაუერზე, დოქტორ მიშრას სტუდიაში თუ თვითონ ინდოეთშიც კი. იგი მტკიცედ მიხვებოდა თავისი სულიერი მოძღვრის მითითებებსა და ეყრდნობოდა ვედურ ფილოსოფიას, შეხედულებებს, რაზედაც 60-იანი წლების რადიკალური ცვლილებები გავლენას ვერ მოახდენდა. თუ კი ისე მოხდებოდა, რომ ახალგაზრდები ამერიკის კულტურული ამინდის გარკვეული ცვლილებების გამო უფრო კარგად გაიგებდნენ მის სიტყვებს, იგი მიესალმებოდა ამას. და ის მოხდებოდა თუ არა, ესეც კრიშნას ნებაზე იყო დამოკიდებული. ჰიპების რევოლუცია, რაც კალის ეპოქის დამღუპველი გავლენის შედეგი იყო, სინამდვილეში ყველაზე არახელსაყრელი დრო იყო სულიერი განვითარებისათვის. ფაქტივიდანტო სამი ცდილობდა, ვედური კულტურა მისთვის ყველაზე შეუფერებელ ნიადაგში გადაერგო, რაც აქამდე წარსულის არცერთ სხვა სულიერ მოძღვარს არ გაუკეთებია. ამიტომ იცოდა, რომ წინ მეტისმეტად რთული საქმე ელოდა. მიუხედავად სულიერი პრაქტიკისათვის ამ არახელსაყრელი ეპოქისა, ფაქტივედანტო სამის ქვემო ის საიტში გადაბარგებამდე, ზუსტად ერთი დღით ადრე, კალიუგას კულტურის წინააღმდეგ ამერიკელთა საზოგადოებაში დაიწყო უკმაყოფილებისა და წინააღმდეგობების ცურები, რამაც ახალგაზრდების მასები ნიუ-იორკის ქვემო ის საიდის ქუჩებში სახეტიალოდ გამოიყვანა იმის მოსაპოვებლად, რაც მათ ყოველდღიურმა ცხოვრებამ ვერ მისცა. იმედი და სულიერი კმაყოფილება. თავიანთ სტერეოტიპულ მატერიალისტურ საფუძლებს მოწყვეტილი ეს ახალგაზრდები, ახლა რომ ნიუ-იორკის ის საიტზე მოეყარათ თავი, სწორედ ისინი იყვნენ, რომელიც შემთხვევისა და ბედისწერის წყალობით ფაქტივიდანტო სამის სამწყსოდ შეგროვებულიყვნენ. და მოძღვარიც თავის მაღაზიაში, უძირფასეს საჩუქრებს, კირტანსა და სულიერ განათლებას თავაზობდა მათ. ფაქტივიდანტო სამის ჩამოსვლა ჯერ კიდევ შეუმჩნეველი რჩებოდა. მეზობლებში ხმა დაირხა, სამრეცხაოს გვერდით ვიღაც ახალმა დაიკავა საჩუქრების მაღაზიაო. ვიტრინაში ახლა უცნაური სურათი გამოჩნდა, მაგრამ არავინ იცოდა ეს რას ნიშნავდა. მათ წარმოდგენა არ ჰქონდათ რა იყო ფაგავადგიდა. ერთი-ორი მნახველი თუ ფიქრობდა, იქნებ იოგას წიგნების დუქანი ან რაღაც ამის მსგავსია. მეზობლად მცხოვრები პუერტორიკოელები ხანდახან ვიტრინასთან შერდებოდნენ, ათვალიერებდნენ ჰარვი კოენის ნახატს, რომელზედაც გამოსახული იყო შემდეგი: მომღერალი და მოცეკვავე უფალი ჩაიტანია და მისი თანამგზავრები. შემდეგ ჩუმად უკუდგებოდნენ ხოლმე გვერდით მდებარე ავტოგასამართის სადგურის მობილის მმართველს, ნაკლებად თუ აღელვებდა ვინ გადმოსახლდა, მისთვის სულ ერთი იყო. ეს ამბავი არა დარდებდათ არც მოპირდაპირე მხარეს, საფლავის ქვით მოაჭრებსა და დამკრძალავი ბურუს პატრონებს, ხოლო უთვალავი გამვლელი სუბუქი და სატვირთო მანქანების მძღოლებისათვის სამიჯის ახალი სამყოფელი საერთოდ არ არსებობდა. მაგრამ იყვნენ ახალგაზრდები, რომელთაც ინტერესი უჩნდებოდათ სურათის ნახვის შემდეგ. ფანჯარასთან მიდიოდნენ ქაღალდის ფურცეზე განცხადების სასაკითხად. ზოგიერთებს სმენოდათ კიდეც ფაგავადგიტაზე, თუმცა უფალი ჩაიტანიასა და მოცეკვავების სურათი რაღაც არის ადაგებოდა მას. რამდენიმემ გადაწყვიტა სამი ფაქტივიდანტას ლექციებზე მისულიყვნენ და ვითარება გაერკვიათ.